Ma
Vamos, vamos, vamos.
Aí, ó, pode ó. Შეგიძლიათ შეგიძლიათ რა ვამიერეკოთ, იმიტომ რომ საღამოს მიწერია ხვალინდელი თამაშების რამოდენიმე გუნდის რა მაკტომილის. და აი რა დავალაგოთ რა ის თამაშები, იმიტომ შეიძლება ისე მოხდეს, რომ რომელიმე რაცა გუნდი თქვენ გეთამაშებოდეთ. საღამოს ესე კი ბატონო, აი საღამოს ესე 9-10-ის დრო შემეხნიანოთ, მანამდე მე გადავხედავ ყველაფერს ეს თამაშები. 60 არის მონდაჟი. Yes. 7-დან 10-ამდე, დიახ. Thank you.
Oh!
Oh,
Thank you.
Ja,
Ha! Ulan ne biliyorsun?